ახალი სასწავლო წლის დაწყება აღინიშნა გაგიწერთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში. უნივერსიტეტში წელს საბაკალავრო პროგრამაზე 1957 სტუდენტი ჩაირიცხა, მათგან 21 100%-იანი გრანტით. სტუდენტების მიღება უნივერსიტეტის ეზოში გაიმართა, ახალგაზრდებმა ცხოვრების ახალ ეტაპზე გადასვლის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ძალიან ბედნიერი ვარ პირველ რიგში, ძალიან ბევრი ვიშრომი ამ დღისთვის. Да, იმედი მაქვს, რომ ჩემოლოდინებს და ჩემი ოჯახის მოლოდინებს გავამართლებ ყველანაირად. ყველა წარმატებებს ვუსურებ ყველა სტუდენტს. დღეს ჩემთვის საკმაოდ ემოციურად ატვირთული დღეა, რადგან პირველი კურსია, პირველი დღეა მაინც. მინდა ჩემს თანაკურსელებს და ზოგადად ყველას ისეთ რჩევა მივცე, რომ სანერვიულო არაფერია, რადგან მიუღწეველი, ზოგადად არაფერია. თუ ისრომებ, შრომა აუცილებლად დაგიფასდება. ფაკულტეტი რას ქენა ირჩეთ და ბატონა ირჩეთ? ინგლისური ფილოლოგია, რადგან ბავშვობიდან მე ნიჭი მქონდა, ნიჭის და გატაცებას, რომ ეს პროფესია ჩემი ყოფილიყო და დაუფლებოდი ამ პროფესიას. და იმედი მაქვს, რომ წარმატებულად დავამთავრებ ამ ეტაპსაც. უსურვებ წარმატებულ წელს ყოველ დამწყებ მოსწავლეს. განსაკუთრებული დღე არის ალბათ ყველასთვის, ცხოვრების ახალი ეტაპი არის და იმედია წარმატებულად დასრულდება. წარმატებები ყველას. ბიზნეს ადმინისტრაცია. Ну, რა ვიცი, ბევრი მომირჩია და როგორც ვთვისი, კარგად ასწავლია ამ წერეთლის უნივერსიტეტში და მაგიტო გადავწყვეტი არჩევა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ემოციური დღეა ჩვენთვის, პირველ კურსელებისთვის ალბათ განსაკუთრებით. მინდა ყველა პირველ კურსელს მიულოცო ეს დღე და წარმატებები უსურვო. რაც მიზნები გვაქვს, აუცილებლად ასრულდება და არაფერს არ არის სანერვიულო. ყველაფერს მივახწევთ. და რა არის ის პროფესია, რაც აიჭერთ და რატომ არის? დაწყებითი განათლება. ბავშვობიდან მე ვოცნებობდი ამაზე, რა თქმა უნდა, მეყვარს პატარა ბავშვები, მათთან ურთიერთობა და იმედი მაქვს, რომ რაც მიზანი მაქვს, იმას ბოლომდე წარმატებულად მივახცე. აკადემიური სახელმწიფო უნივერსიტეტში ტრადიციულად დააჯილდოვეს 100%-იანი გრანტის მქონე პირველ კურსელები. მათ სხვადასხვა საჩუქარი გადაეცათ. სრული დაფინანსების მქონე სტუდენტებმა ყურადღება გაამახვილეს, თუ რა არის საჭირო წარმატების მიღწევისათვის და რა არის მათი მისნები. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით, პირველი ნაბიჯი პროფესიული განვითარების გზე რთულ და ამავდროულად საინტერესო გზაზე. Ну, ძალიან დიდი პატივი 100%-იანი გრანტის ქონა და აღსანიშნავია, რომ რთული არის მისი მოპოვება. მთელი წლის განმავლობაში, ასევე 12. განსაკუთრებით უნივერსიტეტში გაატაროთ და როგორია სამომავლო. სამართლის ფაკულტეტზე ჩავაბარე და ვაპირებ, რომ პროკურორი გამოვიდე. სტუდენტობა ყველასათვის არის ცხოვრების ახალი ეტაპი, ახალი გამოცდილება, ახალი მეგობრების შეძენა. ეს ძალიან დიდი, ძალიან ბევრს ნიშნავს ადამიანისთვის, ძალიან ბევრს იძენს ცხოვრების მანძილზე, ემზადება ახალი ეტაპისთვის შემდგომში. მე ვთვლი, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი წლები ყოველი ჩვენგანისთვის და უნდა გავიაროთ ისე, როგორც საჭიროა, მაქსიმალური მონდომება უნდა ჩავდოთ ამ წლებში. მე გერმანისტიკაზე ჩავაბარე, როგორც ვთვლი, ძალიან კარგად ისწავლება, ძალიან კარგი კათედრა არის, ასევე ამ უნივერსიტეტს ხელშეკრულებები აქვს, როგორც ვთვლი, გერმანიის უნივერსიტეტებთან და ასევე ძალიან მარტივად არის შესაძლებელი იქ სწავლა შემდეგ და ვთვლი, დიდი პატივია, რომ მაგაკი წერილის სახელმწიფო უნივერსიტეტში ვაგრძელებ სწავლას. ძალიან საპასუხისმგებლო გზაა ვირჩე მედიცინა. ვიცი, რომ ძალიან რთულია, მაგრამ ჩემთვის ის ერთი რაღაც კენწერო არის ის, რომ დავინახავ პაციენტის გაღიმებულ სახეს. ალბათ ნებისმიერი სირთულე გაუნებელდება მაგ დროს და ძალიან ბედნიერი ვარ მოკლედ. მომავალ აბიტურიენტებს ვეთყოდი, რომ რთული არაფერი არ არის, რა თქმა უნდა, შრომა ყოველთვის ფასდება და მოკლედ ისეთი რთული ნამდვილად არ არის აბიტურიენტობა, როგორიც მეგონა და განსაკუთრებული არაფერი გამიკეთებია. უბრალოდ მივყევი იმ გზას, რომელიც გასულელი მქონდა და ყველაფერს მივახციე. ილოცავთ ახალი სასწავლო წლის დაწყებას. მე ცხოვრების ახალ ეტაპზე გადავედი და ძალიან ბედნიერი ვარ, რადგან ჩაობარი აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ავირჩიე ინგლისური ენა და ლიტერატურა. ჩემთვის ძალიან საინტერესო საგანია და დარწმუნებული ვარ, რომ უნივერსიტეტი მომცემს იმ საშუალებას, რომ მივიღო ფართო სპექტრის განათლება. ვარ ძალიან გახარებული და იმედი მაქვს, რომ ვასახელებ მომავალში ჩემს ქვეყანას. ახალი სასწავლო წლის დაწყება სტუდენტებსა და აკადემიურ პერსონალს აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა შალვა კირთაძემ, სახელმწიფო რწმუნებულმა იმერეთის მხარეში ლევან ზალკალიანმა, მაჟორიტარმა დეპუტატმა ზაზა ლომინაძემ მიულოცეს. რექტორმა აღნიშნა, რომ უნივერსიტეტმა 6-წლიანი უპირობო ავტორიზაცია მიიღო. ფულოცავ, რა თქმა უნდა, სრულიად საქართველოს ახალი სასწავლო წლის დაწყებას და რა თქმა უნდა, განსაკუთრებით აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კურსელებს და რა თქმა უნდა, ყველა სტუდენტს, ყველა თანამშრომელს. ბედნიერი და წარმატებული სასწავლო წელი, ახალ-ახალი გამარჯვებებით, ახალ-ახალი მიღწევებით და მეტი მონდომებით, მეტი შრომის მოყვარეობით და მეტი თავდადებით. მაქსიმალურად ვართ მობილიზებული და რაც თავარია, ჩვენმა უნივერსიტეტმა 6 წლიანი
ანი უპირებო ავტორიზაცია მიიღო დაახლოებით 2 კვირის წინ და ეს არის უდიდესი წარმატება თითეული თანამშრომლის და თითქმის ყველა სტუდენტის, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართულნი ამ პროცესში. სტუდენტი არის სიცოცხლის მიმცემი აი ამ შენობებისთვის, აი ამ ყველაფრისათვის და თითეული ჩვენგანის მამოძრავებელი ძალაც და ეს უნდა იყოს ყოველთვის ესე. აგაგიწერეთლი სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელსაც თითქმის საუკუნოვანი ისტორია აქვს, მრავალდარგობრივი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელიც აკადემიურ და პროფესიულ პროგრამებს ახორციელებს და აქტიურად ეწევა კვლევით საქმიანობას.